გამარჯობა, ვარ გუნდ დინამო გესერის საიტის dinamo.com-ის ადმინისტრატორი და ასევე გუნდ დინამო გესერის მოთამაშე. და მინდა წარმოგიდგინოთ დინამო გესერის განახლებული ვერსიის სტრუქტურა. პირველი არის უკანა ფონი, რომელიც შეიცვალა და არის ჯერჯერობით ეს, ხოლო შესაძლებელია ეს ფოტოსურათი შეიცვალოს და შესაძლებელია რომ გუნდ დინამო გესერის ლოგო დაყენდეს. ასევე მაგრამ ქვევით ამ სტრუქტურა რომელიც იყო აქამდე უცვლელი დარჩა. ასევე დაემატა მას ახალი ფაილები, რომლებიც არის შემდეგი. პირველი არის ფილმების, სადაც არის სატვირთული სხვადასხვა ფილმები და მასთან როდესაც მიიტანთ კურსორს, ამოაგდებს მის კატეგორიებს, ფილმების კატეგორიებს. ასევე დაემატა ფოტოები, სადაც იქნება გუნდ დინამო გესერის მოთამაშეების ფოტოები და ასევე ფორმისა და ლოგოს ფოტოები. როდესაც ამ ფაილში გადახვალთ და დააწვევით ერთ-ერთ ფოტოს, ის ეკრანზე გაიშლება, ხოლო როდესაც სხვა ფოტოს ნახავ გინდათ, უბრალოდ დააწვევით აი ამ გვერდით ნაწილს. მაგრამ როდესაც გინდათ ერთ გვერდზე წარმოდგენილი ვიდეოების slideshows გაშვება, მაშინ უნდა დააწვევით აი აქ. slideshows გაშვება და როდესაც თქვენ აი ამ ფაილს დააწვევით, ქვემოთ გამოჩნდება ვიდეოს პანელი, რომელსაც რამოდენიმე წუთი უნდა ჩააწვევთ, რა წუთები დარჭირდება. აი შემდეგ დააწვევით აი აქ ჩართვას და ნელ-ნელა მისით გადავა. ჯერჯერობით ეს ორი ფოტო არის და სხვას არ გვიჩვენებს. დღესდღეობით სულ ეს იყო. სხვა სიახლეების შესახებ მომდევნო ვიდეოში გაცნობებ. Eu quero